საღამომშვიდობისა. თქვენ უყურებთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. დღეს საზოგადოებრივი დარბაზის ხდომაზე საკონკურსო საატესტატო კომისიის დებულება განიხილეს. საკრებულოზე დამტკიცებამდე საკითხი საჯარო განხილვაზე კიდევ ერთხელ გავა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოსთან არსებულმა საზოგადოებრივმა დარბაზმა საჯარო მოხელეთა ატესტაციის საკითხსა და კომისიის დებულების დეტალებზე იმსჯელა. როგორც საკრებულოს თავმჯდომარემ აღნიშნა, დამტკიცებამდე არასამთავრობო სექტორის შენიშვნები მაქსიმალურად იქნება გათვალისწინებული, რათა კონკურსი გამჭვირვალო, ობიექტური და კონკურსანტთა ცოდნის გამოვლენაზე იყოს ორიენტირებული. მთლიანობაში თავად ეს პროექტი ნორმალურია, ანუ გარკვეული შენიშვნები იქნა, რა თქმა უნდა, მიწოდებული ჩვენი მხრიდან. კომისიის წევრებისადმი და ეს შენიშვნები ფაქტურად იქნა გათვალისწინებული. მთელი მიმართულება შეხვედრის და საერთოდ ებულების არის, რომ მაქსიმალურად იქნეს დაცული ნებისმიერი კონკურსატის უფლებები. ეს იქნება საჯაროებასთან დაკავშირებული, ეს იქნება ობიექტურობასთან დაკავშირებული, ეს იქნება ინფორმაციის დაუპყრობლებლად გაცემასთან დაკავშირებით. ეს სისტემები იყო, სადაც შევძელით არასამთავრობო და სხვა საზოგადოების წევრებთან ერთად, რომ დაგვეხვეწა და შეგვეხსო წარმოდგენილი დებულება. საბოლოო დამტკიცებამდე დებულება საკრებულო საჯარო განხილვაზე გაიტანს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი უშიშროების საბჭოს ხდომას არ დაესწრო. პრემიერის განმარტებით ხდომის ჩანიშვნის შესახებ ინფორმაცია გუშინ 19 საათზე მიაწოდეს. ბიძინა ივანიშვილის თქმით, ქვეყანაში ისეთი არაფერი მომხდარა, რამაც საბჭოს შეკრების აუცილებლობა გამოიწვია. პრემიერის განცხადებით საოკუპაციო ზოლზე განვითარებული მოვლენები ახალი დაწყებული არაა და საბჭოს საკითხებზე რეაგირება გაცილებით ადრე უნდა მოეხდინა. კი, უშიშროების საბჭოზე საუბრით ვერ მივდივარ. მიზეზი მარტივია ძალიან. გუშინ საღამოს 7 საათის შემდგომ თათბირზე შემომიტანეს მას სასახო განცხადება, რომ იგრძნობებიან დღეს. მე როგორც ვიცი, ქვეყანაში არაფერი არ მომხდარა გუშინ განსაკუთრებულად და გუშინც თუ ბოლო მომლენებს გავითვალისწინებთ, არაფერი სიახლე არ იყო. მე ჩემი გრაფიკი მქონდა გაწერილი და არ ჩანს მისი აუცილებლობა, რატომ ერთ დღეში ნიშნავენ და მეორე დღეს რამდენიმე საათის წინ გაცნობენ შეგრების შესახებ, მაშინ როდესაც 7 თვე არ იგრძნობებიან. ეს სტრუქტურა გებულობ სხელფასებს ბიუჯეტიდან და გაუგებარი ამდენხან სატომ არახერხებდნენ შეგრება. ბიუჯეტში არანაირი პრობლემა არ აქვს, აცხადებს ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, მიმდინარე წელს საქართველოს ბიუჯეტით გათვალისწინებული ყველა პროექტი განხორციელდება. მინისტრის განცხადებით, აპრილის თვეში ეკონომიკური ზრდა 9.5%-ია. ხადური განმარტავს, რომ აპრილიდან პენსიების მატება და ივლისში დაგეგმილი სოციალური დახმარებების სწორედ ამის შედეგია. ნოდარ ხადურის თქმით, სამინისტრო აქტიურად მუშაობს ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებაზეც. მინისტრი აღნიშნავს, რომ ამ კუთხის შარშანდელთან შედარებით წელს 30 მილიონი ლარით მეტი უკვე დაიხარჯა. 2012 წლის პირველ 5 თვეში საქართველოს ბიუჯეტმა დახარჯა 15 მილიონი ლარით მეტი, ვიდრე ამოიღო გადასახადები. წელს დავხარჯა 144 მილიონი ლარით ნაკლები. ეს ადასტურებს, რომ ჩვენ არანაირი პრობლემები არ აქვს და არც გვექნება. ერთი რამ უნდა გითხრათ, რომ საქართველოს ბიუჯეტიდან ყველა ხარჯი, რომელიც გაწერილია, წლის განმავლობაში იქნება გაწეული და არანაირი შეფერხება არ ექნება. მით უმეტეს, თუ გავითვალისწინებთ, რომ 1 აპრილიდან უკვე გაიზარდა პენსიები, 1 ივლისიდან დაგეგმილია სოციალური გასაცემების ზრდა, 1 სექტემბრიდან პენსია კიდევ ერთხელ გაიზრდება და საარსებო მინიმუმს გადააჭარბებს. დღეს 156 ლარია საარსებო მინიმუმი, პენსია იქნება 150 ლარი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ აქტიურად მუშაობთ ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებაზე. გაცილებით მეტი თანხა იხარჯება, 30 მილიონი ლარით მეტია წელს გზებზე დახარჯული და ინფრასტრუქტურაზე, ვიდრე შარშან იმავე პერიოდში. ჯანდაცვის სამინისტროს ხაზით 73 მილიონი ლარით მეტია შესაბამის პერიოდთან შედარებით უკვე გაწეული. ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს მონაცემებით დაახლოებით 66%-იანი მატება გვაქვს იმავე პერიოდში დახარჯული. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხაზით 53%-ით მეტია დახარჯული თანხები, ვიდრე იყო შარშან იმავე პერიოდში და ამ 53%-ში არ შედის ეგრეთ წოდებული მილიარდიანი ფონდიდან გაწეული ხარჯები. ეს არის მხოლოდ ბიუჯეტიდან გაწეული ხარჯები. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ დვაბზუში საბავშვო ბიბლიოთეკის პრეზენტაცია გამართა.
სოფელ დუაბზუში გამგეობის შენობაში ახალგაზრდულმა კლუბმა განათლებულმა თაობამ პროექტის ახალგაზრდა ფილანთროპების სოფლის განვითარებისათვის მინი ბიბლიოთეკის პრეზენტაცია მოაწყო. პროექტის ფარგლებში იგეგმება სხვადასხვა გასართობი და სპორტული ღონისძიებები, ასევე იგეგმება ცნობილი მწერლების ჩამოყვანა. პრეზენტაციის ბოლოს მოიწყო ფილმ „განდაგანას ჩვენება“. პროექტის ფარგლებში იგეგმება სხვადასხვა ღონისძიებები, რომლებიც აუცილებლად იქნება წინასწარ პროგნოზირებული. ძალიან მონდომებული ახალგაზრდებია, ძალიან ნიჭიერებია, ძალიან თავდადებული არიან თავიანთი საქმის მიმართ. ბავშვები ჩვენ სოფელში არიან, ჩვენთან ახლოს ტრიალებენ და დიდი იმედი გვაქვს ჩვენი მომავალი თაობა. პროექტის ფინანსურ მხარდაჭერას ახორციელებს ქალთა ფონდი, ასო და პარტნიორული ორგანიზაცია ქალები რეგიონის განვითარებისათვის. სოფელ ბახვის კლუბში ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ღონისძიება გაიმართა. აღნიშნულ ღონისძიებას ორგანიზება კულტურის ცენტრთან ერთად კულტურის სამსახურმა გაუწია. მართალია დაგვიანებით, მაგრამ საინტერესო დატვირთული პროგრამით ბავშვთა საერთაშორისო დაცვის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება ბახვის ცენტრალურ კლუბში მოიწყო. ღონისძიებაზე ბახვის საჯარო სკოლის მოსწავლეებმა და კლუბთან არსებულმა ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა არაერთი სიმღერა თუ ქორეოგრაფიული დადგმა წარმოადგინა. პირველის ფარგლებში მოწყობილ ყველა ღონისძიებას ორგანიზებას კულტურის ცენტრთან ერთად კულტურის სამსახურიც უწევს. მართალია დაგვიანებით, მაგრამ ძალიან კარგად ჩამთავრდა ბავშვთა საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი კონცერტი და ძალიან მომეწონა. და იმედია მომავალშიც გაკეთდება ასეთი კონცერტები. მინდა მადლობა მოუხადო ბავშვებს და განსაკუთრებით ყველა იმ ადამიანებს, ვის მონაწილეობა მიიღო ამ ღონისძიებაში, ამ პროექტში გვერდში გვიდგას კულტურის სამსახური და გვეგმავთ, რომ მომავალში უფრო მეტი სოფელი ჩაერთოს ამ ღონისძიებაში და თითქმის კულტურის ცენტრთან არსებულ 10 უსასრულო კლუბში ჩატარდეს ასეთი კარგი და ლამაზი ღონისძიება. ბავშვთა საერთაშორისო დაცვის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები ხვალ სოფელ დუაბზურში დასრულდება. გამოშვების დასასრულს ამინდის პროგნოზ გურიის რეგიონში ტრადიციულად ჩემი კოლეგა ნათია მუქერია წარმოგიდგენთ. მესალმები ყოველდღური ამინდის პროგნოზით ჩვენს მაყურებელს გავიგოთ, როგორი ამინდი გოლოდება ხვალისთვის ჩვენს რეგიონში. ოზურგეთში ხვალისთვის სინოპტიკოსები ვარაუდებენ ნაწილობრივ მზიან ამინდს, არის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება დღისით 27 გრადუსი, მინიმალური კი იქნება 16, იქნება ცვალებადი მიმართულების ქარი. ლანჩხუთში ხვალისთვის დაფიქსირდება ცვალებად ღრუბლიანი ამინდი, არის მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 17, 26 გრადუსი, იქნება აღმოსავლეთის შედარებით თბილი ჰაერის მასა, ხოლო ჩაკატაულში ხვალისთვის ნავარაუდები არის სამწუხაროდ. ნალექი არის მაქსიმალური ტემპერატურა აქ დაფიქსირდება 27 გრადუსი, მინიმალური იქნება ოზურგეთის მსგავსად 16 და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. მეტეოროლოგებით გამშთაობებით კეთილი სურვილებით მადლობ ყურადღებისთვის. ამინდის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგვაცნო. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე ახალი ამბები თვალდაგიბრუნდებით. კარგად ბრუნდებით.